დღე მესამე სტეფანწმინდიდან მივდივარ დარიალის ხეობისკენ. საათსაც მოგახსენებ ჩემო მეგობრებო? 2020 უკვლია 10 წუთი. 2020 წლის 30 აგვისტოა თუ არ ვწდები? კი. ნამდვილად. კვირა დღე. ხო და დღევანდელი ჩვენი გეგმა ასეთია, ჯერ დარიალის ხეობა, დარიალის ხეობიდან მივდივართ გველეთის ჩანჩქერთან, გველეთის ჩანჩქერიდან მივდივართ თრუსოს ხეობაში. თრუსოს ხეობიდან თბილისში და თბილისიდან ქუთაისში. ეგ არის და ეგ. ხეობაში სასვრიდან არც ისე შორს დაახლოებით ალბათ ერთი 200-300 მეტრი არის ჩვენი სასაზღვრო გამშვებით პუნქტამდე ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე დგას ეს ულამაზესი სამონასტრო კომპლექსი. ამ სამონასტრო კომპლექსის მშენებლობა დღესაც მედის და არ დასრულებულა. თუმცა ის ფაქტი, რომ საქართველოს საზღვრის ლარსის გამშვები პუნქტი აი აქ ზუსტად აქედან იწყება და ეს საქართველოს ტერიტორია მოწმობს ეს ტაძარი. ულამაზესი და ძალიან დიდი სამონასტრო კომპლექსია. სულ აი ამ მონასტრის უკვე ბერების კელიები არის. და საპატრიარქო რეზიდენციით და ინფრასტრუქტურით. ქვეყნის უკიდურესი ჩრდილოეთ საზღვარი ქართული საგუშაგო ეს მაინც რო იცოდნენ აგერ აქეთ ოკუპანტების შიფშისკენ გადასასვლელი მხარე არის. იქეთ კიდე რამოდენიმე 200 მეტრში ღორების მხარე იქნება. წავედით ახლა დარიალის ხეობიდან მივდივართ გველეთის ჩანჩქერისკენ. აბა წავიდა დენცკდენცკდენცეთ. ბევრი ვიარეთ თუ ცოტა ვიარეთ მოვადექით გველეთს. და სავარაუდოდ სწორად გავაჩერეთ მანქანა გველეთის ჩანჩქერთან. არ ვიცი სად მივდივარ, მაგრამ ერთადერთი ბილიკი აქ მიდის და სავარაუდოდ მდინარის ჩანჩქერის ხმა იქეთ ისმის. შესაბამისად ვარაუდობ, რომ ჩანჩქერი აქეთ არის და სწორად მივდივარ. ხო. არა, კი აშკარად ხეობა არის. და აშკარად წყალი მიდის. ფოტომოდელები წინ მიდიან, ასისტენტიც წინ მიდის. იმედია საინტერესო და კარგი ფოტოები გამოვა. რაიცი. ახლა მე აქ მოვაწყობ ცოტა პატარა ფოტოსესია და მე გავაგრძელებ გზას თრუსოს ხეობისკენ.
საინტერესო ტური გამოგვივიდა ერთიანობაში. ფოტოსესიებით, ვიდეო ბლოგებით, საინტერესო ადგილების ნახვით. ასე რომ ის მოგზაურობთ საქართველოში და ეს დავტყვეთ ჩვენი ქვეყნის სილამაზეს და მერე გავშორდეთ ფარგლებს გარეთ. Trusos ხეობისკენ და როგორც Google-ი გვეუბნება საათნახევარში ვიქნებით თვითონ ხეობაში. ეხლა კობის ტერიტორიაზე ვართ და მივყვებით რაღაც ორმოებიან გზას. როგორც გვპირდებიან, საკმაოდ კარგ სანახაობას ვნახავთ და ვნახავთ თუ არა, ამას თქვენ იხილავთ მომავალში. გავეც ახლა. ერთი მსახიობის თეატრი. ნანგრევებად ქცეული სოფელია. აქ ერთ დროს პატარა სოფელია. აქტიურად იქნებოდნენ ალბათ წყემსების სოფელია უფრო. და ახლა ნანგრევებად აქცეული. არ ვიცი რამდენად გამოჩნდება. კოშკი არის. აგერ. აი აქ კოშკი არის. და სტანდარტულად როგორც იციან აქეთ მხარეს მთაში ზოგადად ამ პიკალი ქვებით აშენებული ძველი სასახლარები უბრალოდ რომელიც ნანგრევებად არის ქცეული. შევედით სოფელ აბანოში. აქ აღდგენილი ეს კოშკები და რაღაც სალოცავები აღდგენილი არის და ნუ ახალი ეთყობა სიახლის კვალი, მაგრამ არის მიტოვებული სახლებიც. საინტერესო სოფელი. თრუსოს ხეობაში მოვედით საკაგორის ციხესთან. აქ არის მოწყობილი საზღვარი. ამ ადგილიდან 30 კილომეტრში არის რუსეთ-საქართველოს საზღვარი. აქეთ არის სოფლები, ნასახლარები და საინტერესო ადგილები, როგორც მითხრეს. და საშუის გარეშე არ უშვებენ. სპეციალური დაშოვა არის საჭირო რომ შევიდნენ შიგნით.
მეგობრებო, როგორც იქნა, გავედით ფინიშისკენ. ხო და ეს ფინიში უკავშირდება ხინკალს. თავდება ჩვენი მოგზაურობა ხინკალთან და მივდივართ ერთ-ერთ რესტორანში, ფასანაურში, რომ ლამაზად, გემრიელად, ტრადიციულად, ქართულად დავასრულოთ ეს ჩვენი ლამაზი და გადასარევი ტური. მივერთვით ხინკალს, დანარჩეს გემოზე, ხინკლის გემოზე, რომ მივად რესტორანში მოგიყვებით იქ. ეს არის და ჩამოვედით როგორც იქნა ახლა ფასანაურს უახლოვდებით, ჩამოვედით ბარად და განვაგრძობთ გზას სტანდარტულად. აბა პაკა, გააბრუნე კამერა. ნუ მიღებს მაო. გემრიელი დასასრული. აი გაგიკვირდებათ და მეგონა რომ დავასრულოთ მოგზაურობა, დაგემშვიდობებთ კიდეც. მაგრამ ჩვენი მოგზაურობის ყველაზე საინტერესო მომენტი დგას ახლა. ნატახტარში 40 წუთია მოვდივართ. უდიდეს, ძალიან დიდეს, უსაშინლესად დიდეს პროკაში ვდგავართ და ვინც აგინებელია ვაგინებთ სიგნალებით, ვინც არა და დაშუქავთ და დაჟერა. ყველა რესტორანთან ჩვენი ცეკვის ილეთები ჩავატარეთ. როგორ მეგონა დავამთავრეთ თორე და წავედით ქუთაისში, მაგრამ ნურას კიდე 1 საათი ალბათ გზაში გვაქვს კიდე დრო. თბილისამდე. ლა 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 რესტორის რეპერტუარები დავამუღავეთ. თათო, შემდეგ გადააგრძელე შენ სიმღერა? არა, აგი ჩემი მუსიკა. არა.